საღამო მშვიდობის. პირველ რიგში მადლობა ამ ინტერვიუსთვის და მადლობა ნდობისთვის. თქვენ წამოხვედით, თუ არ მეშლება 20 წლიანი კარიერის პიკში და სოციალურ ქსელში დაწერეთ, რომ ეს იყო გადადგომა ოჯახური მიზეზების გამო. პირდაპირ გეტყვით, მე ამის არ მჯერა, ამიტომ მინდა რომ მითხრათ რა იყო რეალური მიზეზი თქვენი ამ გადაწყვეტილების. 22 წელი მეცვა ფორმა და 22 წლის განმავლობაში მჯეროდა და მწამდა, რომ ჩემი მთავარი ამოცანა და ღირებულება იყო მემსახურა სამშობლოსთვის, დამეცვა ჩემი ქვეყანა, მათი მოქალაქეების მშვიდობა და უსაფრთხოება და 22 წლის განმავლობაში რაც სისტემაში მუშაობდი, მათ შორის 16 წელი თავდაცვის სამინისტროში ვიმუშავე, 2018 წლიდან შემოუერთდი შინაგან საქმეთა სამინისტროს. ბოლომდე ღირსეულად ვიმსახურე. ბოლო მოვლენები იყო ჩემთვის ეგრეთ წოდებული წყალგამყოფი. ფიზიკურად ამას ვერც ემოციურად და ვერც მორალურად ვეღარ გავუძელი. ამიტომ ვთხოვე ხელმძღვანელობას, რომ დავწერდი პატაქტს და ოჯახური პირობების გამო, ეს ოჯახური პირობების გამო არის ეგრეთ წოდებული სტანდარტული ტექსტი, ამის გამო წავიდოდი სამსახურიდან. მქონდა საუბარი ხელმძღვანელობასთან, მქონდა საუბარი მინისტრის მოადგილესთან. ისინი მშვიდად შეხვდნენ თქვენს ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ამ საპროტესტო აქციების პიკში მეხის გავარდნასავით იყო თქვენი პოსტი სოციალურ ქსელში, როდესაც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი მიდის პატაკში წერს ოჯახური პირობების გამო, მაგრამ თან ურთავს ამ პოსტს საქართველოს და ევროკავშირის დროშებს, ამით ყველაფერი, ამ ალეგორიით ყველაფერი ნათქვამი იყო და ძალიან ცხადი იყო. ისინი მშვიდად გამოგიშვეს? დეპარტამენტში, როცა მქონდა საუბარი მე კურატორ მოადგილესთან, მას ვუთხარი და მართლა ესე არის, ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემები მაქვს, იმიტომ რომ სამსახურმა მთლიანად დაანგრია ჩემი ჯანმრთელობა და ვაპირებდი სამოქალაქო ცხოვრებაში წასვლას. იყო საუბარი, რომ ამ პროცესში ეს ღალატის ტოლფასი იყო. მათ შორის მინისტრის მოადგილემაც მითხრა, რომ ამ პროცესების გამო მიდიხარ თქო და დაუდასტურე, რომ მათ შორის ამ პროცესების გამოც მივდივარ. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ გაგრძელება მოყვა ამას ძალიან ცუდი. რა? ამას მოყვა გაგრძელება ფიზიკური ანგარიშსწორების, ლიკვიდაციის. ეს მუქარა იყო თუ სისრულეში მოიყვანეს? ჩხუბი მომივიდა. ანუ იყო ფიზიკური თავდასხმა თქვენზე მას შემდეგ, რაც თქვით, რომ მოდიოდით. ბოლო დღეს, როდესაც უკვე წამოსვლას ვაპირებდი, ჩაბარებული მქონდა ყველაფერი. ოთახი დაცლილი მქონდა, მანქანა ჩავაბარე, გასაღები ჩავაბარე, ID ბარათი ჩავაბარე. ნუ ესეთი წესი არის ჩვენთან, ადმინისტრაცია, ანუ ეგრეთ წოდებული კადრები ვიზირებას არ გაგიკეთებს თუ სამსახურებრივი პირადობის მოწმობა არ ჩააბარე. ყველაფერი ჩაბარებული მქონდა და მშვიდად ვაპირებდი წამოსვლას. მაგრამ არ მომეცა ამის შესაძლებლობა, არ მომცეს ამის საშუალება. ის პოსტიც ერთგვარი უსაფრთხოების გადაზღვევა იყო. იმიტომ რომ ჩავთვალე საჭიროდ, რომ მე ორი მცირეწლოვანი შვილი მყავს, მეუღლე და ორი შვილი მყავს და მით უფრო ვიცი რაზე შეიძლება წასულიყვნენ ესენი და რა შეიძლება ეკადრათ. ეს იყო ერთგვარი გადაზღვევა და არა გამოწვევა ვინმესი. სამწუხარო ის არის, რომ ამ წლების განმავლობაში მე შინაგან საქმეთა სამინისტროში შეხება მქონდა თითქმის ყველა დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, მით უფრო სამინისტროს შიდა ადმინისტრაციულ დეპარტამენტებთან, არავინ არ დაინტერესებულა, არავის არ დაურეკია, თუ რატომ გავაკეთე ეს, რატომ გადავდგი ეს ნაბიჯი. ერთადერთი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და მაღალი თანამდებობის პირმა დამირეკა, მხოლოდ მეგობრულად და ადამიანური ფაქტორია, როცა ვიღაცა შენით ინტერესდება, იმიტომ რომ ანუ 4 წელიწადი ვიყავი მაგათთვის მისაღები, 4 წელი ვიყავი კარგი თანამშრომელი, ყველაფერს კარგად ვასრულებდი და ერთ დღეში გავხდი მოღალატე და ერთ დღეში შევიცვალე შეხედულება, ნუ წარმოუდგენელი არის. დავუბრუნდეთ იმას, რაზეც ვსაუბრობდით. ჩააბარეთ ყველა დოკუმენტი, უკვე დაცლილი გქონდათ კაბინეტი, მოდიოდით სისტემიდან და ამ დროს რა მოხდა? ამ დროს ერთ-ერთი მოადგილე შემოვიდა და ცადა პროვოცირება. ხარებას მოადგილეს გულისხმობთ? კი. ბევრი მოადგილე არ ყავს, რთული გამოსაცნები არ უნდა იყოს. ორი მოადგილე არის. კურატორი მოადგილე არის ჩემი მილერი ლაგაზაური. მილერი ლაგაზაური და მეორე მირზა კეზევაძე. მირზა კეზევაძე, კი. მე მილერისთან მქონდა ამაზე საუბარი, აუხსენი. მერე ეს მირზა შემოვიდა, მირზასთან მომივიდა მე კონფლიქტი. მერე მირზამ უთხრა მილერის, რომ მოგატყუაო და საიდან მოიტანა რომ მოვატყუე, არ ვიცი. უბრალოდ რომ დაუფიქსირე, რომ კი, ეს პროცესები ჩემზე ნეგატიურ გავლენას ახდენს. ის რომ ჩვენი შვილების ტოლა ბავშვებს უმოწყალოდ ქუჩაში სცემენ და ამ ყველაფრის მონაწილე ვარ, აღარ მინდა უბრალოდ აქ მუშაობა. აქამდე ვიყავი, ვმუშაობდი თქვენთან ერთად, არც ერთი ნაბიჯით უკან არასდროს დამიხევია. და ამაზე იყო პასუხი თავდასხმა კეზევაძის მხრიდან, როდესაც შენ უთხარი რატო მიდიოდი რეალურად, რატო აღარ გინდოდა ყოფილიყავი იმ სისტემის შემადგენელი ნაწილი, რომელიც ქუჩაში ადამიანებს ესე სასტიკად უსწორდებოდა? კი, მოღალატე და შეურაცხყოფები იყო და იყო ფიზიკური ანგარიშსწორებაც? კი, ვიჩხუბეთ, კი, იყო. ეს ყველაფერი ამით დამთავრდა თუ გაგრძელდა? არა, სამწუხაროდ არ დამთავრდა ამით. ამას მოყვა ზარები. რო ჩავრთე ტელეფონი, აი თუკი ვინმე შეიძლებოდა ჩემთან დაეკავშირებინათ, ყველამ დამირეკა. პირდაპირი მუქარებიც და ირიბი მუქარებიც. შვილებზე, განსაკუთრებით და ყველაზე მძიმე აღმოჩნდა ის, რომ ეს წლები ჯეროდა და მწამდა, რომ სხვისი უსაფრთხოება უნდა დამეცვა და პირველად გავაანალიზე ცხოვრებაში, რომ საკუთარი შვილები მყავს დასაცავი. ქვეყანაში, სადაც შეიძლება სამართალი ვერ ვიპოვო. და ამიტომ ამ ინტერვიუს მერე ფრენა მაქვს და საერთოდ მივდივარ ქვეყნიდან. მე რჩება განცდა, რომ ბევრად უფრო მძიმე დღეები გაიარე, ვიდრე ამ ინტერვიუში ყვები და კიდე ცდილობ ეს ადამიანები, რომლებთანაც შეიძლება წლები გაკავშირებდეს, დაზოგო. პირდაპირ გკითხავ, გემუქრებოდნენ, რომ შენ შვილებს მოკლავდნენ იმის გამო, რომ შენ არ გახდი მათი ამ სახელმწიფოებრივი დანაშაულის თანამონაწილე? მეც და ჩემს ოჯახის წევრებსაც. რომ? ლიკვიდაციას, რომ ყველაფერი შეუძლიათ. ადამიანები, რომლებთან ერთადაც მუშაობდი ამდენი წელი. კი. და ეს გონიათ, რომ ეს არის ქვეყანა და ეს არის სახელმწიფო და ქვეყანაზე წინ არასდროს არავინ არ დამიყენებია. მათ შორის ოჯახიც. იმიტომ რომ მე ესე გავიზარდე, მე სამხედრო აკადემია მაქვს დამთავრებული. კვირაში ორჯერ ჰიმნს გვამღერებდნენ. ფიცს ვკითხულობდით, საბრძოლო სიმღერებით დავყავდით სასადილოში და ესე გავიზარდე, რომ ჩემი ამოცანა და როლი არის, რომ თუ დავსჭირდები სამშობლოს, საკუთარი სიცოცხლით უნდა ვაგო და გადავიხადო. და გელა ჩარკვიანს აქვს ნათქვამი, სიყვარულის დეფინიცია რა არისო? არაფერი, რაც ყველაზე ძვირფასია შენთვის, იმის გაღება თუ შეგიძლია ვინმესთვის ან რამესთვის და სამწუხაროდ ძალიან ცუდი იყო. აი ეხლაც ემოციურად არის, იმიტომ რომ მე ერთი კვირა ჯოჯოხეთი გამოვიარე, ოღონდ ჩვეულებრივად, ანუ ხო ვიცოდი, ვემზადებოდი, ველოდებოდი, მაგრამ ის რაც ის ერთი კვირა არ ვიცი. შენ ადამიანს, რომელიც ამ სისტემის ნაწილი იყავი. 22 წელი შევარდნაძის პერიოდიდან მოყოლებული ძალოვან სისტემაში იყავი და ამ ხელისუფლების პირობებში ბოლო 4 წელი განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტში მაყურებელს მარტივად რომ უთხრათ, აი სპეცრაზმში, რომელსაც ისინი ხედავენ ხოლმე და ადამიანი, რომელსაც ეყრდნობოდნენ, მას შემდეგ რაც უთხრა, რომ მე ამას ხელს არ მოვაწერ, შვილების მოკლით ემუქრებოდნენ. ანუ ეს არის ხალხი, რომელიც ყველაფერზე წამსვლელია? ერთი საკითხი არის, მე რო პატაკი დავწერე და წამოვედი, ეს პატაკი გააჩერეს და გამოძიება დაიწყეს შიდა დისციპლინურ გადაცდომაზე გენერალურ ინსპექციაში, რომ მე თურმე სამსახურში არ დავდივარ. დამიბარეს, ანუ უფრო სწორად მე მიუმართე მათ, რომ ბრძანება ჩემი დათხოვნის იქნებ გადმომცეთქო და მეორე დღეს დამირეკა გენერალურმა ინსპექციამ, მივედი და მითხრეს, რომ სამსახურში არ დადიხარ და გადაცდომა არის. ნუ ეს ხო აბსურდი არის ბუნებრივი. სამსახურში როგორ ვილიდი, როცა ყველაფერი ჩაბარებული მქონდა, მიღება გადაბარების აქტები მქონდა. გითხარით კიდევაც, აიდი ბარათი ჩავაბარე ადმინისტრაციის უფროსს, ისე სხვანაირად ვიზირებას არ გამიკეთებდა. ნუ მერე კიდე სხვა კითხვები იყო და ვთქვი, თუ გაინტერესებთ თქვენ პოსტი რატომ დავდე, აი ზოგადად ძალიან მოკლედ უთხარი, ეს მოხდა, მე ვთქვი, ეს ჩხუბი იყო, მუქარები იყო, ასე შემდეგ მე ვთქვი და ხო, ეგო ჩვენი ინტერესის სფერო არ არისო, ჩვენო შიდა მოკვლევაო, თქვენ სამსახურში არც სიარულზე გვაქვს დაწყებულიო და მხოლოდ ამით შემოვიფარგლოთო და ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს გომელაურის გენინსპექციას მის თანამშრომელს, მისივე სხვა თანამშრომლები ოჯახის წევრების და მცირეწლოვანი შვილების მკვლელობით რომ ემუქრებოდნენ, ეს ამბავი არ აინტერესებდა. დარწმუნებული ვარ, ყველა მიციან, ყველამ ყველაფერი კარგად იცის უბრალოდ ისევე როგორც რაც ხდება დღეს. დღეს რაც ხდება, ეს არის რუსეთის მიერ აგრესიულად წარმოებული ჰიბრიდული ომი საქართველოში. და სამწუხაროდ დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება ამ ჰიბრიდულ ბრძოლას და ომს რაიმეს კი არ უპირისპირებს, დეзинფორმაციით და ტყუილებით მოწამლული ყავს საზოგადოება, მათ შორის თავისი ამომრჩეველიც. და საინფორმაციო ველი არის დაბინძურებული მთლიანად, იმდენად არიან ტყუილებში აბსოლუტურად, რომ შეიძლება ხვალე გავიღვიძო და აღმოჩნდეს, რომ ორთაჭალიდან პომპეიმდე ტუნელი მყავს გაყვანილი და არ ვიცი. ყველაფრისთვის მზად ვიყავი, ხო, გეუბნებით, ანუ ის რომ არ ვიცი, სახლში შემოვიდოდნენ, მე ხო არ ვიცი ხვალ რო წავალ, საერთოდ მომიწევს უკან დაბრუნება, მე ხო ამის გარანტია არ მაქვს. და ძნელია, ძალიან ძნელი არის, ემოციურად ძალიან ძნელი არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ძალოვანი სტრუქტურის თანამშრომლები სამოქალაქო ცხოვრებაში აბსოლუტურად სხვა ცხოვრებით ცხოვრობს ხალხი და ძალოვან სტრუქტურაში, ვისაც ფორმა აცვია, ძალიან ძნელი არის, იმიტომ რომ ჩვენ ამის მიღმა არაფერი არ ვიცით აბსოლუტურად. საერთოდ არაფერი არ ვიცით, გარდა ჩვენი კონკრეტული საქმისა და რომ მოვდივართ სამსახურებიდან, ხო, ვრჩებით დაუცველები, აი წარმოუდგენლად არაფრის გაკეთების შესაძლებლობა არა გვაქვს. და ის იმედი, რომ შეიძლება უკან გედგე სახელმწიფო ერთადერთი, რომელმაც შეიძლება შენს მიმართ რაღაცა ადამიანურობა გამოიჩინოს, ისიც კი ქრება. შენს შესახებ ბევრი ამბავი არ იძებნება. მაგრამ ვუყურე შინაგან საქმეთა სამინისტროს მომზადებულ ფილმს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტზე, სადაც შენ ცდილობს საქართველოს მოქალაქეებს აუხსნა, რომ ეს კაცები შავებში, რომლებსაც ისინი საკუთარი პროტესტის დროს მათ პირისპირ ხედავენ, ისინი მტრები არ არიან. ეს ფილმი გამოვიდა, თუ არ მეშლება, 2 წლის წინ, როდესაც 2022 წელს. დღეს შემიძლია დარწმუნებით გითხრა, რომ მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობს, რომ ის ხალხი, რომლის უფროსიც შენ იყავი, არის მტერი. ის ხალხი, რომელიც აქციებზე დგას მომიტინგეების პირისპირ, არის ჯალათი. იმიტომ რომ იმ დაკავების მანქანებიდან მოყოლილი და მოსმენილი ისტორიები სასამართლო დარბაზებში რაც გვესმის, გამაუგნებელი, ენით აღუწერელი და აი წარმოუდგენელია, მე არ მახსენდება ასეთი სისასტიკე რომელიმე ხელისუფლების დროს ან რომელიმე აქციაზე. მოდი თავდაპირველად მივყვეთ და კარგად მოუყვეთ მაყურებელს პირველ რიგში ვის ვხედავთ ჩვენ აი იმ აქციაზე, როდესაც ვდგევართ, ვინ არიან კაცები შავებში, ვინ არიან აი ეს მორბენალთა რაზმები, ვინ არიან აი ეს ჯალათები, რომლებიც აი ამ განსაკუთრებულ სისასტიკეს იჩენენ. ეს ყველა ერთი და იგივე ადამიანია თუ რაღაც გარკვეული ჯგუფი არსებობს, რომელსაც ეს ყველაფერი ჩაბარებული აქვს? დეპარტამენტში ძირითადად მან აქციების დროს ორი კატეგორიის დანაყოფები არიან წარმოდგენილები, ეს ეგრეთ წოდებული რობოკოპები და დაკავების ჯგუფები. რობოკოპები ძირითადად მოქმედებენ კოლოფის შემადგენლობაში, რომელიც რუსთაველს წმინდავს წყლის ჭავლის მანქანის გამოყენებით. ეს მეორე ადამიანები არიან დაკავების ჯგუფები. თუმცა. ანუ კადრებში მეც ვნახე, არიან აგრეთვე, ასე ვთქვათ, ჯინსებში ჩაცმული ადამიანები, რომლებიც ეს გდდ-ს თანამშრომლები ნამდვილად არ არიან. ანუ რას ამბობ, რომ შესაძლოა ამ სისხლიანი ნოემბრის დროს აი იმ საწამებლად ადამიანების და ამ დანაშაულების ჩასადენად იქ სრულიად სხვა პირები იყვნენ შერეულები? მე გულწრფელად არ ვიცი, ანუ ეს ადამიანები ვინები არიან, არ ვიცი. ეს ესეთი დეპარტამენტი არასდროს არ ყოფილა. ეს დეპარტამენტს სწავლებები რაც ჩატარებია და რაც გაგვივლია, მსგავსი რამე არ გაუკეთებიათ, ანუ არ ვიცი, გულწრფელად არ ვიცი. ვინები არიან, ანუ სახეზეც არ ვიცი, ოღონდ მართლა გეუნებით, ანუ რატომ მოვიდნენ? ერთი რაც ვიცი არის ეს, რომ ეს არ ემსახურება საზოგადოებრივი წესრიგის აღდგენას, სიტყვა გეუნება აღადგინო და არა უარესი შედეგი მიიღო საზოგადოებისგან. ანუ იქ შესაძლოა ყოფილიყო გარკვეული სიკვდილის ბრიგადების ჯგუფი, რომლებიც ამ მძიმე დანაშაულს ჩადიოდნენ, რასაც ასობით მომიტინგი აღწერს მსხვერპლი და დადოკუმენტირებულია? დეპარტამენტისთვის, ანუ ეს დეპარტამენტისთვის, დეპარტამენტის ამოცანა, რომ დევნა განახორციელო, ანუ მინდა რომ საზოგადოებამ იცოდეს, ანუ ზოგადად როგორ ვასრულებ და როგორ სწორად როგორ არის და როგორ სრულდება. ქუჩაში დევნა თვითმიზანი არ არის, ანუ ჩემთვის აი ხო გეუბნებით, ანუ წარმოუდგენელია რატო, რა მიზნით, ნუ თუ არა დაუშვათ რაღაცა მიზანმიმართული ამ აქციის მონაწილეთა ანგარიშსწორება, ფიზიკური ანგარიშსწორება. როდესაც ხელისუფლებას ველაპარაკებით და კითხვებს უსვამთ ამ განსაკუთრებულ სისასტიკეზე, რომელიც იქ იყო ჩადენილი, მათი პასუხი არის, რომ ცალკეული სამართალდამცველების მხრიდან შესაძლოა ადგილი ჰქონდა გადაცდომას. შენ სისტემას შიგნიდან ძალიან კარგად იცი. ამიტომ გკითხავთ, რომ არა ბრძანება, კონკრეტული მითითება და დავალება ასეთი მასშტაბის სისტემურ დანაშაულებებამდე კონკრეტული გადაცდომებით ჩვენ იქ მივიდოდით? არც ერთი პოლიციელი მსგავს რამეს არ გააკეთებს. ბრძანების გარეშე პოლიციელი არ გაინძრევა ადგილიდან. წერტილი. თუ არა აქვს კონკრეტული მითითება, კონკრეტული ამოცანა შეასრულოს. თუ არა აქვს მას მითითება განახორციელოს დევნა, ის არ გაეკიდება. იქ შეიძლება იყოს ცალკეული გადაცდომა. და იქ რომელიღაცა პოლიციელმა თანამშრომელმა რაღაც გადაამეტოს ძალას. მაგრამ ჯგუფურად, მასიურად, მუდმივად ერთი დღე იყო კეთილი. განიხილე ეს რამე შეიცვალა მეორე დღეს, მესამე დღეს. მუდმივად ესე ხდება. ანუ იქ ეს არ არის, ანუ იმ სიმძიმის ტვირთი იმ ბიჭებზე გადატანა, ხვდები, რომ იცი რა, ისინი უმართავები არიან. ეს პირიქით სისტემას აკნინებს, რომ ანუ სისტემაში ყავს თანამშრომლები, რომლებიც არ გემორჩილებიან. არც ერთ თანამშრომელი არ ანუ ნაბიჯს არ გადადგამს კონკრეტული მითითებისა და ბრძანების გარეშე. თქვენ სამსახურიდან წამოხვედით იმ დროს, როდესაც ეს პროცესი უკვე დაწყებული იყო. ანუ ჩვენ ვხედავდით იქ დარბევას, ადამიანების მიმართ განსაკუთრებული სისასტიკის გამოჩენას. აი იმ დღეებში, ვიდრე იქ იყავით, ეს მაგალითად ხელმძღვანელი პირების მხრიდან, თქვენც ხელმძღვანელი ხართ, ხარება ამისი მოადგილეები ან სისტემას შიგნით განიხილავდით ამ ჩადენილ დანაშაულებებს, მსჯელობდით, რომ თუ ეს დავუჯეროთ მართალი არის ხელისუფლება და თითოეული კონკრეტული პირის გადაცდომა იყო, რომ გამოგევლინათ, მოგეკვლიათ, პასუხისმგებლობა დაგეკისრებინათ. ხელისუფლება იტყუება ამ შემთხვევაში. არაფერი მსგავსი რამე არ ხდება. არანაირი გამოძიება არ ტარდება. არავინ არ იკითხება. არავინ არ დაიკითხება პირობას გაძლევთ ამ ხელისუფლების პირობებში. პირველი ვერც დაიდენტიფიცირებენ. თვითონ სისტემაში შეიძლება არ იცოდნენ ვინები არიან, იმიტომ რომ არ ხდება მათი დაიდენტიფიცირება, არ არის მათი სანომრე ნიშნები, არაფერი. ყველაზე მძიმე კიდე და ასე ვთქვათ, კანონთან შეუთავსებელი ის არის, რომ და რაღაცა ახალი წესები დააწესეს, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ცალკეული დანაყოფების გარდა მთელმა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოირგო ნიღაბი, რაც არ შეიძნება. საპატრულო პოლიციამ, კრიმინალურმა პოლიციამ, რავი, ყველას უკეთია ნიღაბი. რატო? რატო, რა, რისთვის? რისთვის სჭირდება ნიღაბი პოლიციელს, რომელიც იცავს სახელმწიფოს? აი, რა ვიცი, რისთვის სჭირდება? რისთვის? რომ ვერ მოხდეს მისი დაიდენტიფიცირება პირველი და ცალკეული თუ იქნება მსგავსი ბრძანებები რაც ხდება, ასე ვთქვათ, მას რომ მოქმედების თავისუფლების არეალი გაეზარდოს. ანუ ნიღბის შიგნიდან ამ ადამიანებმა იციან, რომ სჩადიან დანაშაულს, ამ ადამიანებს აქვთ დავალება, რომ ეს დანაშაული უნდა ჩაიდინონ და ამით იძენენ სისტემა უფრო სწორად აძლევს მათ გარანტიას, პირობას, რომ არავინ პასუხს არასდროს არ მოსთხოვს. ასეა. 2019 გავრილობის ღამის პერიოდში და 2020 წლის აქციების დროს ჩვენ ვხედავდით სპეცრაზმელებს, რობოკოპებს, რომლებსაც ყველას ჰქონდა მაიდენტიფიცირებელი ნიშანი. იმ პერიოდში ძალიან მარტივი იყო დანაშაულის ჩამდენის გამოვლენა. ვისი ბრძანებით, როდიდან და რა საბუთებით გაქრა ეს ნიშნები? ახლა აღარ არის. 2021 წლიდან გაქრა. 2021 წლიდან. რაც ხარება მოვიდა თქვენთან? კი. მისი გადაწყვეტილება იყო? სავარაუდოდ, ეგ არის დღემდე დეპარტამენტის დირექტორი და დეპარტამენტში ეგ იღებს. ბუნებრივია მაგრამ როგორ მოხდება გამოძიება, როდესაც მაგალითად ჩვენი კოლეგა გურამ როგავა, რომელსაც კისერი წააწყვიტა სპეცრაზმელმა, აი როგორ უნდა დადგინდეს და გამოვლინდეს აი ეს ადამიანი? თქვენ რა გაქვთ ინფორმაცია, ვინმე ერთი პოლიციელი მაინც ან გამოკითხვაზე ნამყოფი, ან რაღაცა სისხლის სამართლის, ან ადმინისტრაციული, ან გენერალურ ინსპექციაში, ან დაუშვათ კაციტაძის ინსტიტუტში, რამე არის, რამე გაქვთ ინფორმაცია? ჩვენ არ არის, იმიტომ რომ პასუხი არის, რომ დაელოდეთ. არც არასდროს არ იქნება. იმიტომ რომ შიდა სამზარეულოში ესე აქვთ, რომ არავინ არ დაიშება. ანუ ხარებას ხალხს ვერავინ ვერაფერი ვერ უნდა გაუბედოს, იმიტომ რომ მასზე და მის ჯალათურ წესებზე დგანან, მოდი ყველაფერს დავარქვათ თავის სახელი, ხო? არა მარტო ჩვენ დეპარტამენტზე, მათ ხო მარტო ჩვენი დეპარტამენტი არ არის, ხო? ანუ მთლიანი შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები არის. ამ მსგავსი აქციების დროს ეხლა უამრავი დეპარტამენტია ჩართული, რეგიონებიდან ჩამოსული ქვედანაყოფები არიან. ანუ არავის მიმართ არ განხორციელდება. იმიტომ რომ ამით ეს არის ერთგვარი, ანუ პოლიციელს ამით ეუბნებიან, რომ შენ თუ ამას გამიკეთებ და ამ ნაწილში შენ დამეხმარები, მე ამით დაგიცავ რაღაც მგლური კანონები და ქუჩის კანონები და არ ვიცი. ეს კანონმდებლობასთან არანაირ კავშირში არ არის. არც კანონმდებლობასთან, არც სახელმწიფოსთან, არც ინსტიტუციებთან. ეს ყველაფერი უბრალოდ ანგრევს ინსტიტუციებს. და ეს ინსტიტუციები, რომელსაც მერე შეიძლება აშენდეს, ამას ათწლეულები შეიძლება დასჭირდეს. აი ის ნდობა, რაც წეღან თქვი, ხო? ანუ აი ეხლაც კი გული მტკივა გულწრფელად რა, ანუ პოლიციის მიმართ ამხელა ზიზღი და აგრესია. იმიტომ რომ პოლიციელის დევიზი არის ვემსახურები საქართველოს. ჩვენს ყველა მანქანაზე ეს აწერია. ვემსახურები საქართველოს. ანუ ამაში დევს აბსოლუტურად ყველაფერი. მაგრამ ხალხის განწყობით ახლა პოლიცია ემსახურება მხოლოდ ერთ კაცს და ოლიგარქს. სამწუხაროდ. რაც თქვენ ამდენი წელია იქ მუშაობთ და გვაქვს მაგალითად ქვეყანაში უწყება, რომლის პირდაპირი მოვალეობაც არის სპეციალური საგამოძიებო სამსახური კარლო კაციტაძე, რომ მან უნდა გამოიძიოს თუ რამეს დააშავებს და როდესაც რამეს აშავებს სპეცრაზმელი. აი კარლო კაციტაძის მიმართვა, დაკითხვა, პასუხისგებაში მიქცეული თუნდაც ერთი ადამიანი გინახავთ? მხოლოდ რამოდენიმე ფორმალური წერილი. წერილი, რომ გამოძიებისთვის ხო, რაღაცას მოიწერებიან. მერე ჩვენც მივწერთ, რომ იცი რაღაცა ეს საიდუმლოთ არის, ეს ისე არის, ეს ესეა და ეს მიდის მიწერ-მოწერა და всё ამით მთავრდება. ვორჩე. ანუ ერთგვარი ხელშეუხებელი თავდამსხმელების თუ ძალოვანების ჯგუფი ყავს ხარებას, რომელსაც ვერავინ ვერ ეხება და ვერ აკონტროლებს. ასეთი სიტუაცია გვაქვს. მთლიანად შინაგან საქმეთა სამინისტროში. აი ეგ არის. კი. დღეს ეგ მოცემულობა დგას. და ძალიან სამწუხარო ფაქტი არის, რომ ძალიან ბევრი ღირსეული პოლიციელი არის იქ და ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს ემიჯნებიან. ესე არ ფიქრობენ, რომ ეს ესე უნდა იყოს. ძალიან გამოცდილი კადრები და უბრალოდ ვერაფერს ვერ ცვლიან, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ვერტიკალზე არის, ანუ ცენტრალიზებული მართვის მოდელი არსებობს. ანუ სისტემა, რომელზეც დგას ოლიგარქი, იმართება ამ პრინციპით ხო? შენ ოღონდ მე დამიცავი და ჩემს რეჟიმს არავინ არ შეეხოს და არა მარტო დამიცავი, ცალკეულად შეიძლება მისგანაც მოდიოდეს ბრძანებები პირდაპირ. ივანიშვილისგან? რა თქმა უნდა. ივანიშვილი ვისთან არის ხაზზე? მინისტრთან თავისთავად. მხოლოდ მინისტრთან? არ გამოვრიცხავ, რომ იყოს დაუშვათ სხვა დეპარტამენტის დირექტორებთან, მათ შორის ჩემ ყოფილ დირექტორთანაც. მე პირდაპირ გკითხავთ, ივანიშვილის და ხარებას. მჭიდრო კავშირების შესახებ პირველად ამ კითხვიდან გესმით თუ მანამდეც იცოდით? მანამდეც ვიცოდი. ანუ მათ ბევრი წლის პირადი კავშირი გააჩნიათ. და შესაძლოა ჩვენ გვქონდეს დასაბუთებული ეჭვი, რომ ის სისასტიკე, რასაც ჩვენ ვუყურებთ ახლა აქციის მონაწილეების მიმართ, იყოს ივანიშვილი, ხარება და შემდეგ შემსრულებლები? ის ფაქტი, რომ ცენტრალიზებული მეთოდით იმართება ეს პროცესები და ვერტიკალში არის ეს და თუ არ იქნება კონკრეტული, ანუ წეღან ხო ვთქვით, ანუ დამოუკიდებლად ისინი გადაწყვეტილებას არ იღებენ. ვერავინ ვერ იმართებს. მაგრამ ემორჩილებიან მხოლოდ ხარებას. ბრძანებას, მაგას ვიძახი, კი. მაგრამ ბრძანება შეიძლება სხვამაც გასცეს. მაგალითად, რომ გაიცეს მინისტრის მოადგილის მიერ ბრძანება, ეს ადამიანები დაემორჩილებიან და უკან დაიხევენ, სანამ პირობითად სპეცკავშირში არ გაიგებენ ხარებას ხმას. მანდ მე მრჩება განცდა, რომ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ამ ერთი კაცის, აი ამ განსაკუთრებული სისასტიკით ცნობილი ადამიანის გარშემო არის ყველაფერი აწყობილი და თავის თავზე აქვს მორგებული და პასუხისმგებელი არის იმ ერთ ადამიანთან. მოცემულობა რაც დღეს გვაქვს და რაც ხდება, ნუ ეს პირველი რომ არანაირ კანონიერ ჩარჩოებში არ ჯდება. დღეს რაც ხდება, ხო, ანუ არანორმალური რაოდენობის გაზის გასროლა. არ შეიძლება, ანუ ეს არ არის საჭირო, ანუ ამის საჭიროებას არ მოითხოვს. სულ რამოდენიმე დაუშვათ წყლის ჭავლით და გაზის ეფექტებით, ოღონდ ნაკლები ეფექტებით შეიძლება მიიღო. იქ მარტო ის დემონსტრანტები ხო არ არიან. ანუ მოსახლეობა ცხოვრობს. ანუ ეს პერიოდი მთლიანად რუსთაველი და მისი მიმდებარე ტერიტორია ხალხი ირჩობოდა, ისეთი რაოდენობის გაზი იყო გასროლილი. ანუ ეს უნდა კონტროლდებოდეს და ამას უნდა აკონტროლებდეს დირექტორი, ან დირექტორის მოადგილე, ვინც და ვინ აკონტროლებდა ამ დღეებში ამ რაოდენობის გაზის გამოყენებას, იმიტომ რომ 9 აპრილის შემდეგ ყველაზე მეტი რაოდენობის გაზი იყო გამოყენებული ამ დღეების განმავლობაში. ფაქტი არის, რომ ის რაც ხდებოდა, ეს არ ემსახურებოდა საზოგადოებრივი წესრიგის აღდგენას და ეს იყო უბრალოდ რაღაც იმ აქციის მონაწილეთა მიმართ შიშის დათესვა, რომ დაუშვათ აქციაზე აღარ გამოსულიყვნენ მეორე დღეს. თუმცა 28-ში ხო დაიწყო აქცია, პირველი წყლის ჭავლი ხო 28-ში გამოიყენეს, მეორე დღეს უფრო მეტი ხალხი მოვიდა, მესამე დღეს კიდევ უფრო მეტი ხალხი მოვიდა. არ ქონდათ ამის მოლოდინი, ეგონათ რომ ამ პროტესტს ამ ძალით ჩაახშობდნენ? ხო, იმიტომ რომ ანუ ხო ვსაუბრობთ, ხო ხვდებით, ანუ აქ ხო საფრთხეებიც ხო უნდა შეფასდეს, ანუ რაღაცას, ანუ საპოლიციო ღონისძიება რაღაცას ხო უნდა ეფუძნებოდეს, ანუ რაღაცის ანალიზს უნდა ეფუძნებოდეს და თვლიან რომ ძალიან ჭკვიანები არიან და იციან, ვინც იცის ის ადამიანების, რა ვიცი, რად გამოცხადება და რავი, ასე შემდეგ, ან საერთოდ არ უსმენენ, ანუ დანაყოფებში არიან, კიდევ ერთხელ ვიძახი, შემორჩენილი ასე თუ ისე შემორჩა რაღაცა რაოდენობა კონტინგენტი, ვინც ამ მასების მართვის ოპერაციები ძალიან კარგად იციან. არავინ არ გეგმას თქვენ წერდით? კი, გეგმას მე ვწერდი მინისტრის დონეზე, ანუ სამინისტროს დონეზე გეგმას მე ვწერდი. ამ აქციების დროს, აქციების დაშლის გეგმა თქვენი დაწერილი იყო? მოქმედი გეგმა ჩემი გაკეთებულია. ეს იმ გეგმით ხდებოდა, რომელიც თქვენ დაწერეთ? არა, სამწუხაროდ არა და ბოლოს რასაც უყურებდი, ეხლა რამოდენიმე დღის წინანდელი იყო, გაიარა კოლოფმა და ანუ ხალხი მიდის, ანუ ესე მარტივი ხო არ არის, ანუ ამდენი მასა არის, თუნდაც 1000 კაცი იყოს, მაგრამ იმ პერიოდში, იმ მომენტში დაახლოებით 10-15 000 ადამიანი იყო. ანუ ამ 15 000 ადამიანს რაღაცა დრო ხო სჭირდება გონივრული, რომ გადაადგილდეს, ხო? და ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩიდან უცებ ჩამოცვივდნენ და პირდაპირ შევარდნა და პირდაპირ დაკავება, ჩხუბი და ცემა და ასე შემდეგ. ანუ არ არის ამის საჭიროება, არ დგას, ხვდებით? ანუ ეს არის რომ გზას უჭრი. ის ადამიანი რჩება, ანუ აქეთ დამკავებლებსა და იქით კოლოფს შორის რა, ექცევა ალყაში, ანუ გასასვლელი არა აქვს. სქემებში და გეგმებში ადამიანებს აქცევდნენ ალყაში იმისთვის, რომ სამაგალითოდ დაესაჯათ ეს ადამიანები, რომ მეორე დღეს უკან აღარ მოსულიყვნენ, რა თქმა უნდა. მაგრამ ვიღაც ხომ გასცემს ამ ბრძანებას. გომელაური იძახის რაციაში რომ ასე მოიქეცით, ხარება იძახის რაციაში რომ ასე მოიქეცით. ვიღაცას ხომ ემორჩილება ორი მოადგილე არის, ვინც მართავს, აი ბატონი სოსო და ბატონი შალვა, ანუ გდდ-ს და ასე ვთქვათ საპოლიციო დანაყოფების ეგ ორი კურატორი მოადგილე არის და მერე უკვე როცა ერთვება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი, მთლიანად ეს პასუხისმგებლობა არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტზე. აი აქციის მონაწილეებში ბევრჯერ იყო, რომ პოლიციელების მიმართ რაღაც საგნების სროლა, მერე ამ აქციის მონაწილეების დემონიზება ზუსტად მაგით ხდება. ესენი არ არიან აქციის მონაწილეები, საზოგადოებამ რო იცოდეს, ესენი არიან. 500 და 1000 ლარიანი შეგზავნილი პროვოკატორები, რომლებიც სპეციალურად და მიზანმიმართულად ახდენენ ამ პოლიციელების მიმართ გინებას, რაღაცების სროლას და მსგავს სიბინძურეს, რომ მერე ამ რამოდენიმე ასე ვთქვათ პიროვნებებზე მთლიანი აქცია, აქციონ მახინჯად და დემონიზებულად. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვან ამბავს ყვები. ანუ იქ არსებობს პრაქტიკა, როდესაც აქციის გასაშავებლად შეგზავნილი ადამიანები იწყებენ დემონსტრაციულად სროლას და გინებას? ანუ ნეტა თუ იქნება აქციები, ხო, ანუ ესეთი ჯანსაღი საზოგადოება იდგეს იქ. ანუ ახალგაზრდები დგანან, რომლებიც გესაუბრებიან მიხეილ ჯავახიშვილის ციტატებით. აი რო წავიდეთ, ეხლა წადით და ჩაწერეთ, რა ვიცი, მაღალი თანამდებობის პირები, ვინ იყო მიხეილ ჯავახიშვილი, იმას ვერ გეტყვით. არათუ მისი შემოქმედება იცოდნენ. ანუ ძალიან განათლებული ახალგაზრდობა დგას იქ და ძალიან ღირებულებებით სავსე ადამიანები. მაგრამ იქ არიან, ასე ვთქვათ, ცალკეული ჯგუფები. წინასწარ მიდიან, იციან რომ უნდა გადაიღონ, შემდეგ ადამიანებში აგრესია რო გამოიწვიეს. მერე შედიან აქციაში და მერე მთლიანი აქცია ხდება, ძალადობრივი ხდებით, ანუ შედიან აქციაში და აგერ მერე შეიძლება ვიღაცა მართლა იქ მდგომი, რომელიც აბსოლუტურად მშვიდობიანი განწყობით იყო მისული, ამას აყვეს და მერე უკვე ჯაჭვური რეაქციის პრინციპი ხდება, ხვდებით? ანუ ერთი წავიდა, იმას თავის მეგობარი გაყვა, მერე იქ ხალხი წავიდა, ვა, მიდიანო და ყველა მიდიან და ვსო, შეიქმნა საფუძველი სამართლებრივი, რომ აი ხედავ, აი როგორი ისინი არიან, რა ქვია, მოძალადეები არიან, როგორი ძალადობრივი აქცია. დემონიზება ხდება ამ აქციის მონაწილეთა მონაწილეების, ხვდებით? ანუ საუბარი მიდის, რომ იქ დგანან ჩვენი ქვეყნის მტრები. მეც შევხვედრი ვარ, ჩემთანაც მქონია მაგაზე საუბარი, ვინ არის მტერი, ვინ და გაუგონარი შეურაცხყოფა და გინება მათ მიერ სისტემაში შიგნით. ვინ არის მტერი, ანუ ვინ, რავი, დღეს ვინც დგას და გამოდის, რა ვიცი, აი ორჯერ ვიყავი გასული, რა ვიცი, ყველაზე ესეთი საზოგადოება. სად იყავი გასული, აქციებზე მიხვედი? კი, ვიყავი, მეგობართან. მას შემდეგ რაც გადადექი, აქციებზე წახვედი? მაინტერესებდა უბრალოდ ნიღაბი მეკეთა და ჩემი მეგობარი გადის და იმასთან ერთად ვიყავი და ანუ დგას ექიმები, დგანან პედაგოგები, ლექტორები დგანან, ხელოვანები დგანან, რა ვიცი. დღეს რო აქციები იმართება ესეთი მაღალი პასუხისმგებლობით საქართველოში, ხო? ევროპაში ესეთი აქციები, აი ევროპაში აქციები რო იმართება, ინგრევა ქალაქები. მაღაზიებს წვავენ, ვიტრინებს ანგრევენ. აქ რაღაცა დრამატიზებას ახდენენ, ნაგვის ურნა დაწვეს. რავი, გაბრაზებული ადამიანი რო გამოვა, მით უფრო რომელისაც იძახის, რომ იცი რა, ჩემი არჩევანი, რომ ევროპის რაღაც ნაწილი ვიყოთ და ამაზე მე მგონი ყველა ვთანხმდებით და მათ შორის ჩვენთან სამინისტროში, რავი, რუსეთი არავის არ უნდა. ცალკეული ერთეული შეიძლება ადამიანები არსებობდნენ, ვინც ეტრფის, მაგრამ ნუ ყველას ძირითადი მასის არჩევანი ხო მათ შორის ოცნების ამომრჩეველთა არჩევანიც ხო ევროპა არის, ხო? და ანუ ეს, ანუ ამაზე გამოდის ეს ადამიანები და ამათ მიმართ უდიდესი ზიზღი და აგრესია მოდის და ამ აგრესიის ფონზე არის, რომ ამ ხალხის ანუ ეს ცემა არის მიზანმიმართული. ეს არ იფიქროთ რაღაცა, იცით რა, ვიღაცა ვერ გავაკონტროლეთ. ესეთი რაღაც არ ხდება, ვერ გავაკონტროლეთ. ეს არის, რომ მოსახლეობაში, მოქალაქეებში ნიჰილიზმი დაითესოს, შიში დაითესოს. ალბათ იმიტომ იყო თავიდან ესეთი აგრესიული, რომ მოლოდინი ქონდათ ორ-სამ დღეში აქციები მოკვდებოდა, მაგრამ გაცილებით რთულად იყო ასეთი მოლოდინი შიგნით თქვენს ამ პროცესში, რომელსაც ჩვენ უყურებდით, აქციების დაშლის პროცესში, თქვენ ამბობდით, რომ ძალიან ბევრი მომზადება გაიარეს ამ ადამიანებმა, მათ შორის ბრიტანელი, ირლანდიელი, ჰოლანდიელი, ნუ ევროკავშირის წევრი და პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლის მხრიდან. ეს ის სტანდარტია, რომელიც მათ გასწავლეს? არა და ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრო და რესურსი არის ამაში დახარჯული, მათ შორის ფინანსური რესურსი ჩვენი უცხოელი პარტნიორების მხრიდან და ამაში ამერიკის საელჩოს უდიდესი როლი მიუძღვის, იმიტომ რომ ძირითადად მათი დაფინანსებით ხდებოდა მსგავსი სწავლებების ჩატარება. ანუ ნასწავლი აქვთ ამ დანაყოფებს დაკავებული სამართალ დამრღვევს ხელბორკილი რა დონეზე მოუჭირო, რომ მას ტკივილი არ მიაყენო. ესა გვაქვს ნასწავლი. მაგრამ ახლა სრულიად სხვა რეალობა და არა განეიტრალებულ ადამიანს ანუ ამისი აუცილებლობა არ დგას დღის წესრიგში. მაშინ მე კითხვას შემოგიტრიალებთ. თუ სპეცრაზმი იქ არ მოქმედებდა იმ სტანდარტით, რომელითაც მათ წვრთნა გაიარეს, რაზეც თქვენ საუბრობთ დასავლერი ინსტრუქტორების მიერ გავლილი სწავლებები. ეს რა სტანდარტი გვაჩვენეს მაშინ? ამ დანაყოფებს არ აქვთ გავლილი. ეს ვინცაც გავლილი აქვთ, ის დანაყოფები თითქმის უმრავლესობა შეიძლება აღარც მუშაობდეს. ვინ მოამზადა ეს დანაყოფები? ეხლანდელი დანაყოფები. ეხლა ამ დანაყოფებს, რასაც უყურებთ. თვითონ ამზადებენ, ანუ ამ დანაყოფების თვითონ ვინ? ანუ დანაყოფის ხელმძღვანელები, ასე ვთქვათ, დირექტორის მიერ დანიშნული ხელმძღვანელი პირები. დირექტორი ანუ ხარება. კი. მისი დანიშნული ჯგუფი თავად ამზადებს და მომზადების პროცესში, აი ახლა დავაკონკრეტებ, ვინ არიან ჩართულები და არიან მხოლოდ მომზადების პროცესში ჩართულები თუ არა საქართველოს მოქალაქეები, ამის შესახებ თქვენ არ იცით? სამართლებრივად, დებულებით, ეს ჩემი დეპარტამენტი, ჩემი სამმართველოს ფუნქცია იყო, ანუ საბრძოლო მომზადების პროცესი. ღამეები მაქვს ჩვეულებრივად მე და რამოდენიმე ჩემს კოლეგას გათენებული მასების მართვის ნაწილში შევქმენით, ვთარგმნეთ, ავაწყეთ, რაღაც რო ჩამოდიოდნენ სხვადასხვა ქვეყნიდან ექსპერტები, იმათ ისინი გვაძლევდნენ ამ წიგნებს და მივეცით, დარიგებული არის ეს. ოღონდ ჩვენ უკვე აღარ ვერ ეს ის არის, რაც თქვენ მიეცით, რასაც ახლა ვხედავთ? არა, არანაირად. ანუ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით, რომ დეპარტამენტის დირექტორის, ანუ ხარებას დანიშნული იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებითაც, რა კანონმდებლობითაც ჩვენ ხო გვაქვს, ანუ ეს მოქმედება უნდა იყოს რაღაც ჩარჩოებში მოქცეული. ეს გავიკეთე. კანონმდებლობას ისწავლეს. რაღაც წვრთნა გაიარეს. მაგრამ ახლა სრულიად სხვა უნარებით და სრულიად სხვა ტაქტიკის გამოყენებით მიმდინარეობს საპროტესტო აქციის მონაწილეების წინააღმდეგ ანგარიშსწორება. ხომ ფაქტია, რომ ეს მეთოდები საიდანღაც მოვიდა? ანუ ამას გეკითხებით. ანგარიშსწორება დეპარტამენტის დებულებით განსაზღვრული არ არის. ანგარიშსწორება ფიზიკური, რასაც დღეს უყურებთ, ეს ჩვენი ამოცანა არ არის. ჩვენი ამოცანა არის ამაში დამატებითი წვრთნა, ანუ აი ამ სპეცმომზადება მათ გაიარეს დამოუკიდებლად ისე, რომ სხვა პირებმა, მაგალითად თქვენ, რომელიც პასუხისმგებელი შეიძლება ყოფილიყავით, არ იცოდით, ანუ ისეთი მომზადებები, წვრთნები ამ პერიოდის განმავლობაში საიდუმლოდ შესაძლოა ყოფილიყო იქ, რის შესახებაც თქვენ არ იცოდით? იმედი მაქვს, რომ მსგავს ფსკერზე არ დავიდოდნენ და ესეთი რაღაცა არ არის მომხდარი. არაერთი საპროტესტო აქციის დაშლის გეგმა, რომელიც იყო შენი პირდაპირი მოვალეობა, მოგიმზადებია ბოლო წლების განმავლობაში. მაგრამ ამ ბოლო წლების განმავლობაში არ იდგნენ მხოლოდ ერთმანეთის პირისპირ სპეცრაზმელები და მოქალაქეები, რომლებიც ხელისუფლებას უპირისპირდებოდნენ. მათ შორის იყო საქართველოში ისეთი ტიპის აქციები, როდესაც რადიკალთა ჯგუფები უპირისპირდებოდნენ მოქალაქეებს და ამ დროს ჩვენ ვხედავდით პოლიციის უუნარობას. ეს იყო 5-6 ივლისის მოვლენების დროს, რა დროსაც ჩემი კოლეგა ლექსო ლაშქარავა სწორედ იმ მიმდებარე ტერიტორიაზე სასიკვდილოდ სცემეს. რა იყო მაშინ, რა მოხდა მაშინ ისეთი, როდესაც თქვენ ვერ შეასრულეთ თქვენი ფუნქცია, როდესაც დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთისაგან უნდა განგერიდებინათ? მაგ დღეს სამწუხაროდ გეგმა არ იყო, ანუ დღის საათებში გულისხმობ, ანუ გეგმა რომელიც მივიტანეთ ქონდა, გეგმა არ ჩაუშვეს ერთი მიზეზის გამო. ანუ გეგმა წინასწარ შეიმუშავეთ, უბრალოდ არა ამოქმედეს? არა ამოქმედეს, კი, ანუ სადაც ყავდა ქვედანაყოფები განსაზღვრული, იქ არ დაგვაყენებინეს იმ რაოდენობებით, რა რაოდენობებითაც უნდა ყოფილიყავით და გვითხრეს, რომ ანდრია ჯაღმაიძესთან არის შეთანხმებული სიტუაცია და ყველაფერი ისე იქნება, როგორც უნდა იყოს. ანდრია ჯაღმაიძე რა შუაშია, ის საპატრიარქოს პრესსამსახურია და აქ ადამიანების უსაფრთხოებაზე და სიცოცხლეზე პასუხისმგებელი შინაგან საქმეთა სამინისტრო არის. ანუ საპატრიარქოს პრესსამსახური წყვეტს, სად უნდა იდგეს სპეცრაზმი? როგორც ჩანს, მერე გადაგვაყვანინეს ეს ქვედანაყოფები, ანუ ადგილმდებარეობა შეგვაცვლევინეს. და სამინისტროდან ვინ იღებდა ამ გადაწყვეტილებას? შალვა ბედოიძე. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. ანუ ის იყო ხაზზე ანდრია ჯაღმაიძესთან და იღებდა მისგან მითითებებს, რა უნდა გაეკეთებინა? მან თქვა პირადად კი, რომ მასთან არის გავლილი თემა. და საბოლოო ჯამში 55 ადამიანი დაასისხლიანეს იქ, იმიტომ რომ პოლიციის მოქმედებები არაეფექტური იყო. რო დაგვირეკეს, რო გვთხოვეს, რომ უკვე ჩავრთულიყავით ამოცანაში, ფიზიკურად ხო უნდა მივხვიდე, იმიტომ რომ იქ არსებული რესურსი აღარ იყო. ფიზიკურად აღარ იყო რაოდენობრივად. ანუ სხვადასხვა წერტილებზე ყავდა გაშლილი ხალხი. ეგ იყო მანდ, ასე ვთქვათ, შეცდომა დაშვებული. ანუ არ დაგაგეგმინ ეს ოპერაცია ისე, როგორც წესი იყო და საბოლოო ჯამში, როდესაც უკვე სავალალო შედეგი დადგა, იქ რეაგირების დრო აღარ არსებობდა. კი, სულ ამ 10-15 წუთში მოხდა ის, რაც მოხდა იმ პერიოდში. როცა მივიდნენ უკვე პოლიციელი, ანუ ჩვენი ქვედანაყოფები რომ მივიდნენ, სამწუხაროდ უკვე ყველა ნაცემი იყო. იგივე ხალხი, ვისაც ჩვენ ვუყურებთ აქციებზე, ჩვენ ვნახეთ და გვქონდა კიდევაც გადაღებული, ნაწილი ჩამოიყვანეს საქართველოს რეგიონებიდან, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარედ მდებარე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ბაზებიდან. თუმცა ბოლო წლებში ჩვენ ვხედავთ სულ უფრო ნაკლებად დაცულ მოქალაქეებს საქართველოს საოკუპაციო ხაზთან. რეალურად იქ მცხოვრები ადამიანები, რომლებიც ამ მავთულხლართებთან ცხოვრობენ, არიან ცოცხალი ფარი იმისთვის, რომ რუსეთის საოკუპაციო რეჟიმმა არ ჩაიდინოს კიდევ უფრო მეტი, არ მიიტაცოს კიდევ უფრო მეტი ქართული მიწა. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი იმ ტერიტორიაზე დგას, კანონიერი ვალდებულება გააჩნია, რომ აკონტროლოს იქ ეს ყველაფერი. რას აკეთებდით იქ და რატომ არ არის ის ღონისძიებები, რომელსაც თქვენ ატარებთ, იქ ეფექტური ადამიანების დასაცავად? ჩვენი ამოცანა არის საოკუპაციო ხაზზე თვალთვალის და დაკვირვების მეთოდით მოწინააღმდეგეზე ინფორმაციის მოპოვება, ანალიზი და დამუშავება და აგრეთვე იქ მცხოვრები მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ეს არის ჩვენი ძირითადი ამოცანა. საპოლიციო ამოცანა არის ეს და ერთ-ერთი ძალიან სხვათა შორის ძალიან მძიმე შესასრულებელი ამოცანა არის, იმიტომ რომ ემოციური ნაწილი, ანუ იქ შეხება გიწევდეს, ანუ იქაც შენი ტერიტორია, აქაც შენი ტერიტორია არის და ამოცანას ასრულებ, მით უფრო ძალიან ბევრი ჩვენი თანამშრომელი სხვათა შორის იძულებით გადაადგილებული არის და ანუ ამოცანას ასრულებენ და თავიანთ დანგრეულ ერედს უყურებენ. წლების განმავლობაში მიდიოდა ამ დანაყოფებისათვის გადამზადება, აღჭურვილობის განახლება, გადაცემა და ძალიან დიდ როლს თამაშობდა აქ ამერიკის შეერთებული შტატები. განსაკუთრებით საელჩოდან იყვნენ ჩართულები სხვადასხვა პროგრამებიდან. გადმოგვეცა სხვათა შორის მაღალი დაკვირვების საშუალებები, მანქანები გადმოგვეცა, რომელსაც აქვს ფუნქცია დააკვირდეს მოწინააღმდეგეს შორ მანძილზე მაღალი გარჩევადობით, მათ შორის ღამე. ძნელი არის ეხლა იქ, როცა ღამე დგახარ საგუშაგოზე 10-15 კილომეტრის რადიუსში. ამაზე ეს მანქანებზე ჩავატარეთ სწავლებები, გადამზადა ქვედანაყოფები, თუმცა არ იყენებენ. ანუ ეს არის ამერიკული აღჭურვილობა, რომელიც მოგცეს, რომ საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ადამიანები დაიცვათ, თუმცა არ იყენებენ? არ იყენებენ. რატომ? არ ვიცი, ალბათ იმიტომ რომ რუსეთზე დაკვირვება არ აწყობს არავის, ალბათ რუსეთი არ გავაღიზიანოთ, არ ვიცი, რატო არ იყენებენ. ამის მიზანი ხომ ის არის, რომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტმა გამოავლინოს აი საფრთხის ზონები, რომელიც არის საოკუპაციო ხაზთან და შემდეგ ისე დაგეგმოს ღონისძიებები, რომ დაიცვას მოქალაქეები და ყოველ მეორე დღეს ვიღაც არ გაიტაცონ, ხო? ეგ უნდა ხდებოდეს ზუსტად. ეს ხალხი, ვინც ამაზე უნდა მუშაობდეს, სამწუხაროდ სხვის ფეისბუქებს უყურებენ. ანუ? ვინ ვინს მოუწონა, ვინ ვის დაუკომენტარა, ვინ ვის დაუგულა, მერე ამას ასკრინშოტებენ და შეაქვთ ხელმძღვანელობასთან, რომ იცოდნენ, რომ აი ხო ხედავ ამან იმას. ანუ ერთ წამით. ადამიანები, რომლებიც ამერიკული აღჭურვილობით უნდა მოიპოვებდნენ ინფორმაციას, რომ უფრო ეფექტურად დაიცვან ხალხი საოკუპაციო ხაზთან, შემდეგ აანალიზებდნენ, წერდნენ საფრთხის დოკუმენტს, ამის მიხედვით მოქმედებდნენ, რომ ნაკლები გატაცებული და ცხინვალის ციხეში ნაკლები ჩაყრილი ხალხი გვყავდეს, ეს ადამიანები რეალურად სადაზვერვო მოქმედებებს სოციალურ ქსელში ახორციელებენ თანამშრომლების წინააღმდეგ? ამას გულისხმობთ? კი. ძალიან ხშირად, მაგალითად, კაცარავა დათოსგან დადებული ინფორმაციები ჩვენ გაგვიგია. ანუ ჩვენ არ გვქონია ინფორმაცია და იმისგან ქონია. ცოტა მძიმე კითხვაა, მაგრამ უნდა დაგისვა აუცილებლად. გინტური და მასზე განხორციელებული თავდასხმა ოკუპანტების მიერ. იქ რომ ყოფილიყო ეფექტური მუშაობა წინა პერიოდში, იმიტომ რომ მანამდე იქიდან ადამიანებს იტაცებდნენ. ანუ იქ რომ ყოფილიყო საპრევენციო ღონისძიებები გატარებული შესაბამისი. მივიდოდით იმ მდგომარეობამდე, როდესაც ტაძრის ეზოში მოკლავდნენ ადამიანს? კი, არ მოხდებოდა. მსგავსი რამე ფაქტის თავიდან აცილება შესაძლებელი იქნებოდა. ყველა ის სამხედრო თუ საპოლიციო დახმარება, რომელსაც ქვეყანა იღებს დასავლური ქვეყნებისგან, იმიტომ რომ ამ ბოლო ორი წელიწადი აღარ გვაქვს. და ესე თუ გაგრძელდა, საერთოდ არაფერი აღარ იქნება. აი წეღან ვსაუბრობდით, რაში სჭირდებათ, აი რო ჩამოვიდეს პირობითად დენსუსის ქვედანაყოფები. ჩამოიყვანონ CRC-ის ქვედანაყოფები და მოამზადებინონ ეს დანაყოფები. ანუ მომზადებული არიან, გავლილი აქვთ, სახელმძღვანელო ლიტერატურა არსებობს, პრაქტიკაში სხვანაირად ხორციელდება. ანუ ვინც რამე იცის და ვინცაც შეუძლია რამე რჩევა მისცეს, ამ ადამიანების მიმართ არის უდიდესი ზიზღი და აგრესია. აბა ვინ ფასობს, ვინც მხოლოდ კარგად სცემს? ლუზერები, ჩვეულებრივი ლუზერები, რომლებსაც ცხოვრებაში არაფერი არ შეუქმნიათ, არაფერი არ გაუკეთებიათ და რომლებიც სხვისი დამცირების ხარჯზე ცდილობენ საკუთარი რეპუტაციის წამოწევას. აი ესეთი ადამიანები. ანუ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო ძირითადად იმ ადამიანებს აფასებს, ვინც მხოლოდ ცემატყება იცის კარგად. აი მაგალითად 2021 წელს ერთ მინისტრის ერთ-ერთ ბრძანებაში ცვლილება შევიდა, სადაც საშუალო განათლების მქონე ადამიანს მიეცა უფლებამოსილება დანიშნულიყო მთავარი სამართლოს უფროსის დონეზე. როცა დაუშვათ საპატრულო პოლიციაში რიგით პატრულ ინსპექტორად ვერ დაინიშნება ვიღაც თუ არა აქვს უმაღლესი განათლება. ანუ დღეს საპატრულო პოლიციაში უფრო მეტი განათლებული პოლიციელია ვიდრე ჩვენთან. ვისი მოთხოვნა იყო? რო შეიცვალა დირექტორი რომ მოვიდა, მაშინ შეიცვალა. ანუ რაც ხარება მოვიდა, ანუ უდიპლომო ადამიანების თანამდებობაზე დანიშნა, მინისტრის ბრძანებით გახდა დასაშვები, მარტივად რომ ავუხსნათ მაყურებელს. კი, ანუ ჩვეულებრივ საშუალო განათლების მქონე ადამიანი და ავტომატურად ინიშნება მთავარი სამართლოს უფროსად. თქვენ შეხვდით პრეზიდენტს, ქვეყნის უმაღლეს მთავარსარდალს. რა აინტერესებდა პრეზიდენტს და როგორ შეხვდა ადამიანისგან მიღებულ გადაწყვეტილებას, რომელმაც 22 წელი გაატარა ამ სისტემაში და რიგითი არ ყოფილა, რომ წასულიყო ამ ყველაფრისგან. სხვათა შორის არ ველოდი თუ გამოხატავდა მზაობას და სურვილს ჩემთან შესახვედრად, მე და ჩემი მეუღლე მიგვიყო. ადამიანური საუბარი ქონდა, მადლობა მინდა გადაუხადო და ვთვლი, რომ დღეს ქალბატონი სალომე არის ერთ-ერთი საუკეთესო პოლიტიკური ფიგურა საქართველოში, რომელსაც გულწრფელად უყვარს თავის ქვეყანა. რა უთხარით პრეზიდენტს? 22 წლის შემდეგ ფორმას რატომ იხდიდით? სამწუხაროდ ვერაფერი. მე ვუთხარი პრეზიდენტს, რომ ამ მოცემულობაში მე უბრალოდ ამას ვერ გავუძელი. ტყუილში ცხოვრება არ მინდოდა. მე არ მინდოდა ჩემ შვილებს თვალებში ჩავხედო და აბსოლუტურად სხვა შეხედულება მაქვს. ჩემს მეგობრებს შევხვდეთ ესე პირისპირ თვალებში უყუროთ და ის რასაც მე ვთვლი რომ არ არის სწორი, ის რაღაცეები ვაპრავო. იმიტომ რომ სიცრუეს თავისი ფასი აქვს ზოგადად. ჩვენ ადრე თუ გვიან ამ სიცრუის ფასს გადავიხდით. მაგრამ რა იქნება იმისი ფასი, რასაც დღევანდელი მოცემულობით ჩვენი შვილების თაობა გადაიხდის, ეს არის საკითხავი. მე ერთმა ახალგაზრდამ მომწერა, მადლობაო ამ გადაწყვეტილებისთვისო და მე ბოდიში მოვუხადე, რომ ერთ-ერთმა რიგითმა თანამშრომელმა, რომელშიც სახელმწიფომ ძალიან ბევრი დახარჯა, რომ ესწავლა. ძალიან ბევრი კურსები მაქვს გავლილი და ბოლოს სამეთაუროს ომის კოლეჯიც კი დავამთავრე და არ მომეცა შესაძლებლობა ჩემი მოღვაწეობით რაღაც ერთი მცირე აგური მაინც დამედო ამ ქვეყნის უკეთესი მშენებლობისთვის, იმ მიზნების მისაღწევად, რასაც ქვია ევროპული საქართველო და რასაც ქვია გაერთიანებული საქართველო. ძალიან ხშირად ისმის პრეტენზია, რატომ არ დგამენ იგივე ნაბიჯს სხვა ადამიანები. თქვენ ბევრ ადამიანს იცნობთ, ალბათ ბევრი მეგობარი გყავთ დღემდე შიგნით. რატომ არ მიდიან ეს ადამიანები იგივე გადაწყვეტილებამდე? იცით, არც ამ ეთერიდან და არც სოციალური ქსელებიდან და არც მით უფრო რაც წამოვედი საერთოდ არა, ყველასთან კონტაქტი გავწყვიტე აბსოლუტურად. ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ სამოქალაქოზე რაღაც ერთ-ერთ სამსახური მქონდა ნანახი, სადაც შემეძლო მერე მუშაობა გამეგრძელებინა და რო დაურეგე წამოვედი, თქო ესეთი პასუხი გამცა, რომ მოძრავი სამიზნე გახდიო შენო და ეხლა ეგ სნაიპერი მე და მიმიზნებს შენო სამსახურში აგიყვანო. და იმდენად დამაფიქრა ამ სიტყვებმა, რომ საერთოდ არავისთან რომ მირეკავენ უთიშავ ტელეფონს. სამწუხაროდ ბევრმა საერთოდ გაწყვიტა ურთიერთობა შიშის ფაქტორის გამო, მაგრამ არავის არ ვეკონტაქტები, რომ უნებლიეთ სამიზნე არ გავხადო, იმიტომ რომ რაღაც ბინძური პროპაგანდის მექანიზმის ნაწილი არ გახდნენ. რაღაც ვიცი ესენი რაზე არიან წამსვლელები და რა შეიძლება იკადრონ. ამიტომ არ ვეკონტაქტები და არც მოუწოდებ არც აქედან და არც სოციალური ქსელიდან, იმიტომ რომ სარკეში რო ჩაიხედებიან ისინი, საკუთარ თავს რო დაინახავენ, პირველ რიგში საკუთარ თავთან უნდა იყვნენ მართლები ზოგადად. ჩემთვის რუსეთი იყო, არის და ყოველთვის რა უნდა გააკეთოს რუსეთმა ჩემთვის, რომ მე მათ მიმართ რამენ პატივისცემა გამიჩნდეს. ეს არის ერი, რომელმაც საუკუნეების განმავლობაში ყველაზე ძვირფასი წაართვა საქართველოს უკვე მერამდენედ. დღეს უკვე ევროპული მომავალი წაართვა, ორჯერ დამოუკიდებლობა წაართვა. დაგვიხრიტა 37-იანებში ყველაზე საუკეთესო თაობა და მოგვისპო. სამწუხაროდ ამას ვიმკით დღეს ჩვენ, ჩვენი თაობა, იმიტომ რომ ყველაზე ნაღები საზოგადოება ან დახვრიტეს ან გადაასახლეს. და ასე შემდეგ, რა ვიცი, ავტოკეფალია წაგვართვა. 2008 წელი ბოლო მოვლენები, აფხაზეთი ვაღარა ვთქვათ და ასე შემდეგ, რა ვიცი. რა უნდა მოხდეს, რომ რუსეთის მიმართ რამე მქონდეს და სამწუხაროდ არიან დღეს, როგორც სისტემაში, ისე სამოქალაქო ცხოვრებაში ადამიანები რუსეთი არ გავაღიზიანოთ და აბა მაშინ მე როგორც ფორმის ქვეშ მყოფმა ადამიანმა აბა ომი გინდა, გექნებათ ეს ნარატივი. ჩემთვისაც ბევრს უთქვია. რომელ ჭკუათმყოფელს, რომელ სერიოზულ ადამიანს უნდა ომი? არავის არ უნდა ომი. აბსოლუტურად არავის არ უნდა. ეს პროპაგანდა მიდის სისტემის შიგნითაც, ანუ თანამშრომლებსაც იმას ეუბნებიან, რომ თუ სისტემაშიც და საზოგადოება მოწამლული არის ამ საინფორმაციო ნარატივებით არის მოწამლული. აბა ომი გინდა. ანუ საზოგადოებას აშინებენ, ომი არავის არ უნდა. ამ ინტერვიუს მერე მიფრინავთ. ტოვებთ ქვეყანას და ეს ინტერვიუ ეთერში გავა მაშინ, როდესაც თქვენ აქ აღარ იქნებით. მაგრამ ელოდებით სიურპრიზებს, რომ მაგალითად საქმის შეკერვას, მოლოდნელად დამნაშავედ გამოცხადებას, დაკავებას, დაპატიმრებას, ეს ნაცნობი ხერხია. ეს აი ეს ინტერვიუ რო გავიდეს და მე რო აქ დავრჩე, მეორე დღეს ჩემს სახლში შეიძლება კილოგრამ ნახევარი კოკაინი ამოიღონ. ან რაღაცა ორი ყუთი ჟანგიანი ავტომატები, არ ვიცი. ანუ მე რო აქ დავრჩე, რას ლაპარაკობთ? უბრალოდ ეს პერიოდი ზუსტად ესე მარტივი არ არის ემიგრაციაში წასვლა, მით უფრო ოჯახით და ორი შვილით და მთელ რიგ საკითხებთან იყო დაკავშირებული ეს და მე მინდა რომ თქვენი ეთერით ცალკეულ ადამიანებს სამწუხაროდ უარი თქვეს გვარებზე და სახელებზე, მადლობა გადაუხადო და არ ველოდი. ბევრი ისეთი ადამიანი გამოჩნდა, რომელთანაც საერთოდ არანაირი გადაკვეთა და შეხება და ურთიერთობა არ მქონდა და ისეთი ადამიანობა გამოიჩინეს. ანუ შენი ისტორია არის მაგალითი სხვისთვის, რომ თუ რეჟიმი გწირავს და პირობითად გეუბნება, რომ შეიძლება მოკლას იმის გამო, რომ იქიდან წახვედი, საპირისპიროდ ადამიანების დიდი წრის მხარდაჭერას იღებ. კი. არ ველოდი. აბსოლუტურად არ ვიყავი ამისთვის მზად და ძალიან ემოციური იყო ეს, რომ უბრალო ვიღაცა ადამიანი გირეკავს, გეუბნება რა შემიძლია შენთვის გავაკეთო. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ამ გულწრფელი საუბრისთვის. მადლობა შენი სამოქალაქო პოზიციისთვის. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ აუცილებლად გექნებათ იმის საშუალება, რომ ისევ ფორმით საქართველოს სამსახურში გააგრძელოთ თქვენი მოღვაწეობა. მადლობა თქვენ. მე უბრალოდ. თქვენს მიმართ მაქვს აბსოლუტურად სხვა პატივისცემა, იმიტომ რომ პიროვნულად თქვენს მიმართ მაქვს განსაკუთრებული პატივისცემა, იმიტომ რომ რაც ბოლო პერიოდში, ანუ ძალიან პრინციპული არის თქვენი მიდგომები ზოგადად და მე ამას ვაფასებ. და თუ გადარჩა ეს ქვეყანა და უპირობოდ მჯერა რომ გადარჩება, იქნება თქვენი ჟურნალისტების და იქნება იმ ახალგაზრდების დამსახურება, რომლებიც აი ამ წუთასაც გაუსაძლის ყინვაში დგანან. და მე პირიქით ბოდიში რომ უფრო მეტი ვერ გავაკეთე ამ ქვეყნისთვის და მიწევს ამ ქვეყნიდან წასვლა.